ზოგადად აღნიშნავს დღევანდელს როგორ არ აღნიშნავს ფაშთა გამარჯვებით ეს ეგრა შუაში. უბრალოდ მიდგომები არის არასწორად ვერაზეს გესაუბრებოდი. აი თქვენი კომენტარები ეწერა საქართველოს კონის მე. რუსული კანონის მხარდამჭერებიო ევროპულ გრანც უჭერენო მხარს ეგეთი სათაურით ნახო რომ საწერენი იყო რატო ვარ რუსული კანონის მხარდამჭერები. რატო უწოდეთ ქართული კანონია რა? რატო მას ქართული? მაშინ არ თქვენ ხარ ჟურნალისტები. მე ესე ვფიქრობ, ჩემი აზრი ცი როგორია? ჟურნალისტმა უნდა დაწეროს ეგრეთ წოდებული, ან ოპოზიციის მიერ წოდებული. ჩვენო ქართულში მაშინ აგეწეროთ ქართული კანონი. ბატონო დავით, წალებში ჩასმული ეგრეთ წოდებული. ჩვენ არა, წალებში ჩაგისვით ქართული კანონი. რატო არ ჩაგისვით ქართული კანონი?